Მოგესალმა ბით დიეჯი ზელიზა იესკო დეკემბერში უკრაინაში გამგზავრების შემდეგ მიხეილ სააკაშვილზე პირველ კომენტარს აკეთებს დეპუტატი და ექს-პრეზიდენტის ახლანდელი მეუღლე წერს, რომ არ უნდა აყვეს ხალხი პროვოკაციებს. 2022 წელს პირველად გავდივარ პირდაპირ ეთერში. ხშირად მეკითხებიან მიხეილ სააკაშვილის შესახებ. ჩემი პასუხია, რომ მიხეილ სააკაშვილის საავადმყოფოდან რუსთავის ციხეში იძულებით გადაყვანის შემდეგ სიახლე არ ყოფილა. სამწუხაროდ მისი ჯანმრთელობის შესახებ ინფორმაცია არ გვაქვს, რადგან მასთან მის ექიმებს არ უშვებენ. ახლახანს უკრაინამ საქართველოს მიხეილ სააკაშვილის უკრაინელი ექიმების დაშვების თხოვნა ორი ნოტა გაუგზავნა. ის ხომ უკრაინის მოქალაქეა, თუმცა სიახლე არ არის. პასუხები ისევ არ არის, არც არანაირი რეაქცია. ახალი წლის შემდეგ უკრაინის კონსულმა მისი ნახვა მხოლოდ დღეს შეძლო. მდგომარეობა კვლავ ძალიან მძიმეა. Nu mă gătuiept să informații o provocație, biromlebit special uradic nebaratam tavari temiscan, Mihailis tavi suplebiscan muhtes, uradrebisca datana, gulspalo dvime domne prum kargiam bebiic neba, magramama slotsva da mokmede bașcirdeba, miscareșe araperi muhteba, ambops liza iasco video mimartuași. დღეისათვის სულ ეს იყო. გამოიწერეთ არხირათა არ გამოტოვოთ მომდევნო ვიდეოები და ლაიქეთ და გააზიარეთ.